და რეგისტრიდან. ჭია. Პირველში დავიწყებ იმით, რომ მე როგორც ფიზიკური პირი ვიღებ მონაწილეობას იმ მიზეზის გამო, რომ გუშინ ღამის 7 საათზე იუსტიციის სამინისტრომ სამუშაო დროის დასრულების შემდეგ დაგვირეკა და გვამცნო, რომ ჩვენი ფონდის, დვანისის გადარჩენის ფონდის რეგისტრაცია დახარვეზებულია. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მთელი სახელმწიფო მექანიზმია ჩართული იმისთვის, რომ RMG Gold-ს როგორმე ეს მიწა გადასცე. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ქონდა ეს გეგმა B, ველოდით მის გავსმოქმედებას ხელისუფლების მხრიდან და ამიტომ მე როგორც ფიზიკური პირი ვიღებ მონაწილეობას. ამ დროისთვის სამი მონაწილეა, ჩვენ ვერ ვხედავთ უშუალოდ სახელს და გვარს ან მონაწილეების ვინაობას ჩვენს გარდა სხვა ორი მონაწილე ვინ არის, თუმცა ნუ ახლა შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ორივე ეს კომპანია სავარაუდოდ მონაწილე სავარაუდოდ დაკავშირებული იქნება RMG Gold-თან უშუალოდ. ფასი დაახლოებით 16000-ია, ცოტა გადასცა 16000. ჩვენ დრო რო არ დავკარგოთ, როგორც კი ეძლევა ფასი კონკურენტების მხრიდან, სწრაფად ჩვენც ვაძლევთ ფასს. მთავარი თემა აქ არის, რომ 5 საათზე მთავრდება, მაგრამ 5 საათის მერეც დაუსრულებლად შეიძლება აუქციონი გაგრძელდეს, მანამ სანამ ბოლო ფასის დაფიქსირებიდან 3 წუთი არ გავა ისე, რომ სხვა აღარ დააფიქსირებს კონკურენტ ფასს. ეს არის წესი აუქციონის. მე ამიტომ მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ უშეეცდებიან ტექნიკური პრობლემებით შექმნას ცენტრალურ სერვერზე მანიპულირებას, იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ ბოლომდე გავყვეთ, საჯაროდ ვაფიქსირებთ, ბოლომდე გავყვეთ ამ აუქციონს, მათ შორის თქვენი ეთერით, ყველა ფასის დაფიქსირების შემდგომ ფაქტს აუცილებლად დავაფიქსირებ. ეს არის ჩვენი ცალსახა გადაწყვეტილება. აქედან გამომდინარე მანიპულაციებს ნუ ეცდებიან. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ბატონო გიორგი IT აუდიტს მოვითხოვთ. ეს თემა ძალიან კარგად მესმის და აუცილებლად აუდიტებს. ბატონ გიორგი, ბოლომდე გავყვებით, ამბობთ თქვენ, რა ფინანსური რესურსით მიყვებით ბოლომდე, როდესაც იქით მხარეს საკმაოდ ძლავრი კომპანია, ფინანსურად ძლავრი კომპანია დაგიპირისპირდებათ. ჩვენ დავარეგისტრირეთ, დიახ, ჩვენ დავარეგისტრირეთ ფონდი, ნუ დაგვიხარვეზეს, მაგრამ მივა ეს პროცედურას ბოლომდე, იმისთვის, რომ შეგვიძლია შემდგომ უკვე თანხები, რაც საჭირო იქნება აი ამ ადამიანების კატასტროფის, სიცოცხლის განადგურების პროცესის დასრულებისთვის. ეს თანხები შევაგროვოთ ქართულ საზოგადოებაში იმისთვის, რომ მონაწილეობა მივიღოთ. თუმცა აქვე პირდაპირ გეუბნებით, რომ ამ აუქციონს ჩვენი პირდაპირი მიზანია, რომ RMG Gold-ი წავიდეს დათმობებზე, მან არ დაიკიდოს ბოდიში უკაცრავად ამ სიტყვისთვის ფეხებზე ადამიანების ჯანმრთელობა და მართლა ყველა მეორე ოჯახში უკვე სიმსივნეა დმანიში და ჩვენი მიზანია, რომ მათ ცივილურად გააგრძელონ, ცივილური ფორმები ჰქონდეს ოქროს და სპილენძის მოპოვების პროცესს დმანიში, ხო? დღეს იქ ხდება ფაქტობრივად პირველყოფილი თემური წყობილების გზით, რაღაცა ყოველგვარი სტანდარტების წესების დარღვევით, ყოველგვარი პროცედურების დარღვევით ხდება, ასე ვთქვათ, მოპოვება ამ ოქროსი და ვერცხლის. ბატონ გიორგი, დღეს RMG Gold-ის წარმომადგენელმა ჩვენთან იყო ის სტუმრად და თქვა ასეთი რამ. ბატონ გიორგი, თქვა RMG Gold-ის წარმომადგენელმა ჩვენთან სტუმრობისას, რომ ეს ტერიტორია მათ არ ჭირდებათ მოსაპოვებლად, არამედ მათ ჭირდებათ სხვა მიზნებისთვის, ხო? იქ ნარჩენებზე იყო ლაპარაკი. რატომ არ უნდა აიღოს ეს 16 ჰექტარი RMG Gold-მა? აი ამის თავი მიზეზი მითხარით. ქვენ ხო გესმით, რომ ჩვენ ამ 16 ჰექტარზე კი არ ვიბძვით. ჩვენ ვიბძვით იმ კატასტროფის გამო, რაც ხდება დღეს მანისის რაიონში და ბოლნისის რაიონში. ჩვენ ვიბძვით იმ გაუბედურებული ოჯახების და დაბინძურებული გარემოს გამო, რომელიც ხდება იქ. მილიარდ 400 მილიონის საქონელი აქვს გაყიდული ბოლო 3 წლის მანძილზე. პარალელურად ტყვიის შემცველობა ნიადაგში ავიდა 91%-ზე. 2014-ში იყო 12%, ეხლა არის 91%. ყველა მეორე ოჯახში არის სიმსივნიანი ადამიანი. ყველა ადამიანი, უამრავ ადამიანს ყელია გამოჭრილი, უკვე წარმოიდგინე და ხელგამოჭრილები დადიან, იმიტომ რომ სიმსივნის გამო სასუნთქი გზების პრობლემა აქვს უყველას. ხო და ჩვენ ახლა აი ამ მიწის კონკურენციაში შევედით, იმიტომ რომ კონკრეტული სამართლებრივი გზა მოუძებნეთ, როგორ გავაჩეროთ ის უკანონობა, რაც ხდება აქ.
რაც შეეხება იმას, რისთვის უნდათ ეს ტერიტორია, ეს არსად არ ჩანს. მოსაპოვებლად უნდათ, თუ ნაშალი მიწის იქ გადასაყრელად უნდა ასე შემდეგ. რომც არ უნდოდეთ მოსაპოვებლად, ეს არის უზარმაზარი ზიანი ბუნებისთვის, ამას თავისი წესები აქვს. ჩვენ გუში ვიყავით იქ და თქვენ ნახეთ კადრები, რა ასე ვთქვათ, როგორ ხდება გავერანება ტერიტორიის. არანაირი პროცედურა, არანაირი პროცესი დაცული არ არის, ეხლა რაზე ვლაპარაკთ? მართლა გონიათ ეხლა რომ 16 ჰექტარ მიწაზე ვიბძვით? ჩვენ ვებძვით ამ კომპანიას, რომელმაც გაანადგურა ადამიანების ჯანმრთელობა. დახოცა ხალხი. ხალხი ყდება და ხა მეტი რა უნდა უკვე. ბატონო გიორგი, ნიკამელიას ვესაუბრეთ ჩვენ რამდენიმე საათის წინ. ის, აი თქვენ ახსენებთ კომპანიას, ის პირდაპირ ამბობს, რომ ამ კომპანიის უკან დგას რეალურად ბიძინა ივანიშვილიო. მე მაინტერესებს თქვენი შეხედულება ამ საკითხზე. ეს ეთანხმებით თქვენ მას, რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერესია? კი. აქ რომ არ იყოს უმაღლესი დონის პოლიტიკური ინტერესი RMG Gold-თან მიმართებაში, ეს აბსოლუტური გაუგანგონარი უკანონობა, რაც ხდება ამ ტერიტორიაზე, ვერ მოხდებოდა. რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე დამაჯერებლად მეჩვენება ის არგუმენტი და ვფიქრობ, რომ დიახაც ესია, რომ ივანიშვილის ინტერესები არის ამის უკან. პირდაპირი ფინანსური ინტერესი, მილიარდი წაიღეს, წარმოიდგინეთ, მილიარდ 200 მილიონი წაიღეს 3 წელიწადში. რა თქმა უნდა, მასაც აინტერესებს ეს უზარმაზარი ფინანსები. ერთი კარიერი იყო მოქმედი, ეხლა არის 4 კარიერი მოქმედი. ააფექტეს საყდრისი, გაანუნადგურეს ტერიტორიები, მდინარის ფილტრები, რომელიც დაყენებული იყო წყობრიდან არის გამოსული, აღარ აინტერესებს არაფერი, აბსოლუტურად. ნიადაგში ტყვიის შემცველობა არის 92. ეხლა ნორმალურ ქვეყანაში, კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკას თუ არავიღებთ, რომელიც ყველაზე ღარიბი ქვეყანაა მსოფლიოში და სადაც ასევე ხდება ოქროს და ბრილიანტის მოპოვება და იქ სტანდარტებს არიცავენ, ნორმალურ ქვეყანაში საშუალოდ განვითარებული ქვეყანაში აუცილებლად საწარმო შესაბამისი ვალდებულებები ექნებოდა. აქ რა ხდება? პირიქით გააკეთე რაც გინდა, არავის არ აინტერესებს ხალხის ჯანმრთელობა, ხალხი სიმშივნით ყვება, ახო აი საშინელება ხდება. თქვენ ადგილზე უნდა ჩახვიდეთ, ოჯახებში შეხვიდეთ, რა ხდება. ჩვენ აქ თბილისში რო იცოდეთ, 20% სოფლის მეურნეობის პროდუქცია სწორედ ამ რეგიონიდან მოდის. და ჩვენ ჭამთ ამას, თქვენი ბავშვები ჭამენ და თქვენი ოჯახის წევრები ჭამენ, ხალხო. და რა ვიცი, ეხა სხვა რა, აი ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე უფრო მნიშვნელოვანია. კარგი, და კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ, კიდევ ერთ შეკითხვას. ძალიან მარტივ რაღაცას ვითხოვდი ახამდე. ხო, ეს საკითხები გასაგებია. ბოლოს აქ არის ერთი საკითხიც, რომ ოპოზიციური პარტიები რაღაცნაირად თემატურად მოკავშირეები გახდით ამ საკითხის ირგვლივ. ესეც გარკვეულწილად მოთელვა ხომ არ არის, რამდენად შეძლებთ რაღაც საკითხებზე ერთიანი პოზიციების შეჯერებას ხოლმე? ჩვენ ჩვენ ოპოზიციურ პარტიები ფაქტობრივად ძალიან ბევრ თემაზე თანამშრომლობთ. საარჩევნო საკითხები, საკონსტიტუციო სარჩელი, სტრასბურგში სარჩელი, ეს საკითხი და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ეს არის უკვე ცალცახა ნათელი მაგალითი იმისო, ყველა ხედავთ, რომ თუ ცალცალკე ვართ და თუ არ ვერთიანდებით, ქვეყანა მიდის უფსკულისკენ. ქვეყანა კატასტროფისკენ მიდის. სოფლიო ვითარდება, ტექნოლოგიები წინ მიდის, წარმატებული ქვეყნები უფრო და უფრო მეტია, განვითარებული ეკონომიკა მეტია, ჩვენ უკან მივდივართ. ჩვენ ყოველდღე უარესდები. სრული ჩამოშლა ხდება ინსტიტუციები, სრული მონოპოლიზაცია. ერთი რამე არის რა, აი წარმოვიდგინოთ, სოფლიოში პრეცედენტი არ არსებობს ისეთი ტიპის არაფორმალური მართლობის, რაც საქართველოშია. წარმოიდგინეთ, ადამიანი ზის თავისთან სახლში და ამბობს, რომ აი ესე უნდა იცხოვროთ. დღეს გაიცინეთ, ხვალ გაიღიმეთ, ეხლა იტირეთ, ეხლა მშივრები უნდა იყოთ, ეხლა მე ოქროში ფულს ვიშოვი, ეხლა ხეები უნდა გადავრგა და არავის არ აინტერესებს ქვეყნის განვითარება. რა კვირიკაშვილი, ვინ ეკითხება კვირიკაშვილს რამეს? აი, ნუ თუ თვითონ ასხვენია ამ ხელა კაცს, რომ პრემიერ-მინისტრის პოზიცია ამდენი ხანი. თქვენ გონიათ, ეხა ვინმე მკითხავდა იმან, რომ დაწერა ეს რუსეთთან მიმართებაში წერილი, რომ გამოაქვეყნა, დაავალეს და გააკეთა. კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ავტორიტარული რეჟიმი არის ყაზახეთში, აზერბაიჯანში. ხალხო, იქ კი მაინც ის ადამიანები თვითონ არიან პრეზიდენტები და იცის ყველა მინარი გადაწყვეტლების მიმღები. ჩვენ ვართ იმ კატასტროფაში, რომ ყავს ადამიანი, რომელსაც არანაირი ფორმალური პოზიცია არ აქვს ივანიშვილის სახით და გადაწყვეტილებას ისიღებს. ამიტომ რომ თავზე გვექცევა ქვეყანა. მადლობთ. ხო და ამ პროცესს ამას გზნობს ყველა. არადა პერსპექტივა საოცარი გვაქვს. ნუ არ ვიცი, ხა უნდა მავნებელი იყო, რომ არ გამოიყენო თანამედროვე გეოპოლიტიკურ პროცესში არსებული რყევები.
დიდი მადლობა ბატონ გიორგი. მადლობა. ყველა გზნობს უკვე. მადლობა. იგია, მსხვილია, პატარა, ყველა გზნობს და აუცილებლად დავამარცხეთ ქართულ ოცნებას. მადლობა. მადლობა გიორგი ვაშაძე, ახალი საქართველოს ლიდერი ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში. სულ რამდენიმე წუთი დარჩა და ჩვენ თვალყურს მივადევნებთ ამ აუქციონს და შედეგს, თუ როგორ დასრულდება ეს ყველაფერი. მე კი ამით გემშვიდობები, წინ საინფორმაციო გამოშვება გელოდება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.